ერთობა შემოვიტანეთ და აი რა აი არც რა ძალიან საწყენი არის ახლა რომ ესე არიან არ ნაც ნამდვილად ჩემი ბრალი არ არის თუმცა უნდათ რომ მე დამაბრალო yes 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 საფასერტო ფასერ მო დიდი ნახვი ფიფო ხარ თუ რაღაც ახარ რა წაწყანტვინე საწერე პატარა კაცი თითმიადე აი აგერ გიორგი უი მე გიორგის გუშინ საგულშემატ კი რა გასულა რა ქონდა მოვიდა აქ რაღაცას მეხარებოდი გაკრაში საერთო გულშემატკივრები ხო ყავს და ბავშვებს დაუბარებიათ მოკითხვა ბევრი სიყვარულები ძალიან დიდი მადლობა ხა მართლა ძალიან საყვარლები ხართ და აი აქ არის საქერ იაუ სლეი ქუინ ვიკი და აი ამაზე ვგიჟდები აქ წერია ვიკი ჩემი ნათქვამი და პატარა კაცი ხარა და ამოწყდით სიცილით მართლა ძალიან საყვარლობა და ძალიან დიდი მადლობა ხა თუ იქიდან ვინმე მიყურებს ვინც ესენი გაუკეთა გიორგის და აბარა სიყვარულები კაცები ბევრი რაღაცა სიტყვები ძალიან დიდი მადლობა. აი ჩაკოცნეთ ყველა. რაღაცა შეიძლება გიორგის გარდა არაფერი იყო. რაო მე რა ხდებოდა მე და გიორგი რა ვიყავით. გუშინ შემოხვედიო, არა გუშინ არ შემოსულარ, 3 დღეა თუ რაღაცა უკვე აქვს, 4. 3 შაბათ, 2 შაბათ შემოვედი. შეიძლება ყველაფერი რომელიაო. აი ესეთი ღიაა სამისფერი. აი ეგეთი ვარდისფერი. ეგეთი ცხელის და რა ფერადი რაღაცები მიყარს და მწვანე მიყარს. საფესო, კი საფესო. კი, კი 24 შევწავობი. ცუცნ წერტ ნუ რავისა. ხო, ნამდვილად რავი, მეც ფიქრობდა აქ უმეტესობა ვფიქრობთ, რომ არ უნდა შემოეყვანეთ ნამდვილად, იმიტომ რომ მართლა ნეგატივი შემოიტანა, აი არ ვიცი უკვე რა, ისე რომ არავის აღარაფრის სურვილი არ გვაქვს და რატო უნდა იქცეოდე ბოლო დღეებში, ესე ვერ ხვდები. პოზიტიურად. ახაბერთან იყო განსა, არ მინახავს ეგაცება ვერ მოვესწრებე. საფრთხე პაპა, არა მაგათ რა აჩხუბებთ. მარტო ჩხუბი მარტო ჩემთან. გიო. ამწუხაროდ. სადა? გიო არ არის აქ. რატო ჭედაო? გიო ჯიბეს ჩავის, როგორც გუშინ უთხრეს. გუშინ სოფი მოატყუა გიორგის ასეთი რაღაცა. ბოლოს აივანზე რო ისხთან რომ ვიკი მითხრაო, რომ შენზე მითხრა ესეთი რაღაცა, რომ პაპავა ჯიბეში მყავს ჩასმულიო. არა, ძე ლოგიკა სად არის? ხა მე მივედი სოფისთან და სოფის უთხარი პაპავაზე, რომ ჯიბეში მყავს ჩასმული თქო. ჯერ რა ჯიბეში მყავს ჩასმული? მე რომც მყავდეს ეგ რომ ეფიქრა, ეგ რომ დამეშვა რამით, რომ ჯიბეში მყავს ჩასმული, სოფის რატო ვეუბნებოდი და კარგით რა ხალხო, კარგით რა მართლა ხო არსებობს რაღაცა სამართალი. კვიკი პრიალები გიხდებოდა თმებზე რო გეკეთაო. აუ ხო მაგათ მე ვერ გავიკეთებ. პაპაშანო თვითონაც არის ეს საფოღმა. ხო, ანუ ბოღ მის დაბარატების მეტი რავი, არაფერი არ არის და ძალიან ბევრი ტყვილი თქვა გუში რაც მოვიდა. ძალიან ბევრი ისეთი ტყვილები თქვა, რომ აი პირი მქონდა ღია საიდან იგონებს, ან რა შეაწყობს ესეთი რაღაცა. მე დღეს რაღაცა აი ესეთი რაღაც წამკვინა. რა ის წამკვინა მე ოჯახი მაინც მიდგას გვერდში, აი სრულიად არაფერზე არ საიდან ესე იძახეს და რაღაცა უნდოდა რომ ჩემ ოჯახზე წასულიყო ის რომ ვითომ გვერდში არ მიდგას ან რაღაცა. ჯერ ერთი რომ ნამდვილად გვერდში მიდგას და ამ ყველაფერს რა ვიცი, ყველა მიცით ბებია ჩემი და როგორ გულშემატკივრობს და როგორ გვერდში მიდგას ნამდვილად და მე კიდე აი მაგითი რო გინდა და თუ რაღაცა ისეთი მომენტი ყოფილა ოდეს მე რომ ოჯახი ვერ დამდგომია რაღაც მიზეზების გამო გვერდში, მე არ გავბოროტებულარ და აი ესე ბოღმიანი არ გამختارვარ, ჩემით გამიტანია ყველაფერი და ჩემით მიკეთებია მართლა და ყოველთვის შემინარჩუნებია ეს ადამიანობა და აი ხა ეგ რასაც ცდილობდა რომ რაღაცა კონტექსტი ერქვა და იცით რა, მე ნორმალური ოჯახი მყავს, ძლიერი ოჯახი მყავს, გვერდში მიდგას. არა, მე ოჯახი მაინც მიდგასო, ანუ ეგ ნიშნავს რომ მე მაინც ოჯახი
ხალხი მიდგას და აი ხო ხვდებით უბრალოდ რა თამაშს თამაშობს და მე ამ ყველაფერზე თავის დახრას, თვალის დახუჭვას და უკვე პასუხ გაუცემობას არ ვაპირებ ხალხო, იმიტომ რომ რამდენჯერაც ეგ გავაკეთე, აი აქ მომაჯდნენ და ეხლა ბოდიში რა, აი მართლა ბოდიში რა. დებილი არ ვარ, აქამდე რაც ვითმინე, ადამიანურად გავატარე, სხვა მიდგომები მქონდა, ეხლა არავის არ ეგონოს, რომ ისევ შემოვისვავ თავზე. და ამიტომაც საკადრის პასუხს მიიღებს ყველა და თქვენ გინდა ისი ფიქრეთ, რომ ვიღაცას ვაშავებ და გინდა ისი ფიქრეთ, რომ აი რაღაცა სპეციალურად ვაკეთებ, მაგრამ არა, ჩემი ქმედებები ზუსტად ეგ რომ ვიღაცა გამეშავებინა, შემეძლო და აი მეთრია ისე და არ გამიკეთებია, ყველას ნანახი გაქვთ და ეხლა იმის ფონზე შეადარეთ ეს ყველაფერი, იმიტომ რომ უბრალოდ ვცდილობ მე ყველა საკადრის პასუხი გავცე. ხა ბა არაფერ და ანუ ხა ნამდვილად ის შემოვიდა შენო ანუ რაღაცა გულშემატკივრები არ ყავსო, ჯერ ხო გიორგისო ეტენებიო, არ გიტენისო და მაღაზე ხარო დაბოღმილიო, მერე კიდე ისო იქიდან რაღაც გადმომძახარო, სკამზე რო იჯექიო გიორგის გულშემატკივრების წყალობით ხარო დაბრუნებულიო, ანუ მე ძალიან დიდი მადლობა, რა თქმა უნდა, მე და გიორგის ყოველთვის ყავდა საერთო გულშემატკივრები ესე თუ ისე და რატომღაც აი მაღაზე უნდა და ხაზგასმე რომ გიორგის წყალობით და იმას რატო არ იძახის რომ ჩემი მხრიდანაც იყო იგივე, მაგრამ გიორგიმ აი აქ გუშინ მადლობაც უთხარი მაღაზე რომ ნამდვილად გაცა საკადრის პასუხი რომ მე და ვიქტორიას ყავს საერთო გულშემატკივრებიო, ესეთ რაღაცას ანუ გიორგისგან ყოველთვის მართლა ყოველთვის ვაფასებ და ყოველთვის მადლობას ვუხდი და აი მართლა ძალიან აი ის არის ხო დასაფასებელია ჩემთვის და აქვს ეგეთ რაღაცები, მაგრამ იმდენად ურევს ხალხო თავს და სიტუაციას იმდენად რევს და იმდენად აი რა ვიცი რეებს აკეთებს რომ ვერ გეტყვით რომ მე რაღაცა მომგონი ისიც ცირევა და რაც ძალიან საწყენია, მე უთიეკი ვცდილობ, მაგრამ რო არ გამოდის მე უკვე გადავედი იმაზე რომ საკადრის პასუხი გავცე ყველას უკლებლივ. არა და რა კაი გადაცემები იყო, კი ნამდვილად კაი გადაცემები იყო და რა ვიცი და ვეღარ ნახავთ მსგავს. ბაბა გადაკიდებას ცდილობს და უჯერებს რადგან დასაძახის საყარ მანქანები, კაი ხალხო ყოველ საუკეთესო ხარ ფართიზე, მასზე უნდა იყო დეჟავი მაქვს, არა არანაირად, არა ხალხო არ ვაპირებ ფართიზე ასე ყოფნეს, ყოველ საუკეთესო ხარ შემაგე, ძალიან ძალიან დიდი მადლობა ხალხო. აი ეხა რაც გავა გადაცემა სავარაუდოდ ხვალ იქნება, მართლა მინ არ ვიცი მართლა როგორ იქნება იმერ საათში მოცემული ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ხანდახან სრულიად სხვანაირად ჩანს და სხვანაირად აღიქვამს ხოლმე ხალხი, მაგრამ ჩემგან იცოდეთ რომ უბრალოდ მე ვარ უკვე იზოლებული რომ გავცე ადამიანებს შესაბამისი პასუხები და ვინმე გასაშავებლად ჩემები ვინც ხართ და ჩემებიც არ ხართ სტატ ხედავთ რომ არ ვარ შემოსული, არ ვარ არანაირად შემოსული, არაფერში არ მაწყობს, მით უმეტეს რომ აი ეხლა რომ მე აქ ფინალში შემოვედი დამატების სტუმრად იმისათვის პოზიტივი შემოვიტან და პირიქით ვიღაცის გაშავებას ვცდილობდე, ეს უკვე საკუთარ თავს ვიშავებ, იმიტომ რომ მე მაქვს პროექტი დატოვებული ძალიან კარგად, დადებითად მივიღე ხალხის უდიდესი სიყვარული, პირიქით მე უფრო მომემატა გულშემატკივრები და ასე თუ ისე გაიცანით ჩემი პიროვნება და ალბათ მიხვდებით რომ მე ნამდვილად არავის გაშავებას არ ვცდილობ და ერეკით ანუ შევთავაზე კიდეც რომ ბოლო დღეებია და რაღაცნაირად კარგად ვიყოთ, შვიდად ვიყოთ, თუ ამყვებით მე ანუ რა ვიცი, იცით რომ სუ მოგვარებაზე ვარ. ხო, კაი, მეც რაღაც სადმე შე. რა მე ყოველდღე. ბაბა სადა, ბაბა სანან მოჩა. ის რა ყოველდღე. და სასა. აა. რა შეხედე შენებაღმა. ხა ზუსტად, აი ზუსტად მაგიტოა შემოსული, ზუსტად მაგიტო, ვერ გაუძლო რომ აქ ვიყავ და შეიძლება მე კარგი ურთიერთობა მქონოდა ვინმესთან, კარგად წარმომეჩინა თავი და შემოვიდა ზუსტად აი ეგეთი რაღაცა. ბანძი რა მეუბნებ. მოკლედ ხალხო, კოცინთ ახლა გეხოვით, წავედი იქნებად რომ მქონდეს საკმარისი ცოტა თვალშევალო გადაცემასაც და ძალიან ძალიან დიდი მადლობა ყველას, ვინც გვერდში მიდგა ხართ, ვინც ისეთი საყვარელი რაღაცები გამომიგზავნეთ და კოცნით მე მაქვს თქვენი იმედი და ვიცი რა ჩემსას ყველაფერს სწორად გაიგებს მართლა. კოცნით.